სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ უწყების განცხადება იყო პრევენციული ხასიათის და სუსმა გააფრთხილა ის პირები, რომლებიც ქვეყნის ყოველდღიურობაში დისონანსის შეტანას ცდილობენ. გრიგოლ ლილუაშვილის განცხადებით, თუ ისინი კანონს არ ღოვენ, უწყება მათ წინააღმდეგ შესაბამის ღონისძიებებს გაატარებს. საუბარია ინფორმაციაზე, რომლის მიხედვითაც პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებული ჯგუფები არჩევნების წინ ხელოვნური ინტელექტის და სხვა ტექნოლოგიების მეშვეობით დამონტაჟებული ფალსიფიცირებული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების გავრცელებას გეგმავენ. გრიგოლ ლილუაშვილმა დღეს სხვადასხვა მედია საშუალებასა და სოციალურ ქსელებში გავრცელებულ მასალებზეც ისაუბრა. სალომე უერთაშვილი გვიყვება დეტალებს, ის კურიერს უერთდება. სალომე, ეთერში ხარ. გრიგოლ ლილუაშვილმა სულ ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი განმარტება გააკეთა. მან უპასუხა შეკითხვებს, რომელიც ჰქონდათ მედიის წარმომადგენლებს, მათ შორის კიდევ ერთხელ გამოახმაურა იმ განცხადებას, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გუშინ გავრცელა. გრიგოლ ლილუაშვილი ამბობს, რომ ამ განცხადებას ჰქონდა ერთგვარი პრევენციული და გაფრთხილების ხასიათი იმ კონკრეტული ჯგუფებისთვის, ვინც მისი თქმით აპირებენ ფალსიფიცირებული აუდიო და ვიდეო ჩანაწერების წინა საარჩევნოდ გავრცელებას. გაკეთდა იმ ჯგუფებისათვის გასაფრთხილებლად, რომ მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდნონ საქმის სერიოზულობიდან გამომდინარე, თუ კი ისინი გადალახავენ დანაშაულებრივ ზღვარს, ისინი აუცილებლად მათ მიმართ გატარებული იქნება ღონისძიებები. კიდევ ერთი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც დღეს გრიგოლ ლილუაშვილმა ისაუბრა, არის ინტერნეტ სივრცეში და მედია საშუალებებში გავრცელებული ეკატერინე ხვეძელიძესთან დაკავშირებული ჩანაწერი. როგორც გრიგოლ ლილუაშვილი ამბობს, არაერთი კითხვა არსებობს ამის აღნიშნულ ჩანაწერთან დაკავშირებით. მას კითხვა დაუსვეს გამოძიების ნაწილზეც, თუმცა როგორც გრიგოლ ლილუაშვილი ამბობს, აღნიშნული საკითხი არასერიოზულია. და აუთენტურობაზე უნდა ვისაუბროთ. 1000 სულელეს შეთხზავენ, ველოდებით კიდე ბევრ სერიალებს, რომელსაც წინა საარჩევნოდ ალბათ მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როდესაც სიუჟეტს ნახავ, ადვილად მიხვდები მიზანს, რას ემსახურება ეს სიუჟეტი, რომელიც შაბათის, მელაძის შაბათის გადაცემაში იყო. პირველი ეს, რომ თითქოს რაღაც აჟიოტაჟის შექმნა, რუსული კვარი, რუსული დიპლომი, პასპორტი ონლაინ რაღაც კურსების შედეგად, და მეორე ეს იყო საკუთარი ქვეყნის სპეცსამსახურის დადანაშაულება პოლიტიკოსების და მისი ოჯახის წევრების მოსმენებში. ნუ სასაცილოა, რა უნდა გამოვიძიოთ. ერთხელ ნახეთ, პირველად ნახეთ ესეთ სერიალები, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც აქტიურდება წინასაარჩევნო კამპანია, და მე მიმაჩნია სრულიად სერიოზულად გეუბნებით, რომ ეს ყველაფერი არის ორკესტრირებული. რატომღაც მანდამაინც ეს ტელევიზია იგებს ყველაფერს ყველა სიადრე, მანდამაინც ეს ტელევიზია ფლობს ექსკლუზივს ამა თუ იმ გაურკვეველ საიტზე ატვირთული ინფორმაციების შესახებ, და ესე იგი ყველას ასწრებს ამას. და ნუ არ გამოეხა, რა ვიცი, ხალხს ვერ მოვატყუებთ, ვერც ტელევიზიები, ვერც ჩვენ, ვერც ვერავინ. აბსოლუტურად სასაცილოდ ჩანს ეს ყველაფერი. არის აპლიკაციები, სადაც შეიძლება ათასობით კილომეტრის დაშორებით მოსვენო. ისიც არ ვიცით, რამდენად რეალურია ეს ჩანაწერი. სიუჟეტის ავტორებმა კარგად იციან, ვისგანაც იღებენ დაკვეთას და რა ნიჭიერებითაც ასრულებენ, იმ ნიჭიერებით გააგრძელონ ამ საქმის კედები. რა ორ კერძო პირ შორის საუბარი, რომელიც გაურკვეველ დროს ჩაიწერა და აიტვირთა გაურკვეველ საიტებზე, რა გამოძიება უნდა ჩავატაროთ? და საერთოდ ღირს ამ თემებზე საუბარი, ეს ხო სასაცილო თემებია. რა დანაშაული დაინახეთ ან საუბარში, ან რა მნიშვნელოვან თემებზე იყო ორ კერძო პირ შორის საუბარი, რომ გამოძიების საგნად, და ეხა რასაც ჩვენ ახლა დროს ხარჯავთ, ამად ღირს საერთოდ ამის განხილვა? გრიგოლ ლილუაშვილმა დამატებითი განმარტებები მედიასთან სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა. მადლობა, კურიერის პირდაპირ ეთერში სალომე უერთაშვილი იყო. სუსის ინფორმაცია ისევ პოლიტიკური შეფასებების თემაა თბილისში. ოპოზიცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს უნდობლობას უცხადებს და გამოგონილ ბრალდებებზე საუბრობს. მართველი გუნდი კი ამბობს, რომ მათი ოპონენტებისგან გამორიცხული არაფერია, რადგან მათი სამიზნე ხალხის მოტყუება და დაძაბულობის შექმნა. გამოგონილი ბრალდებები ხდება მთელი საარჩევნო კამპანიის დროს ჩვენზე საუბარი. ამ ქვეყანაში თუ ვინმე სურს რაღაც ტიპის არეულობის შექმნა, ურთიერთდაპირისპირება, შუღლის გაღვივება, ეს არის ქართული ოცნება. სერიებად გვთავაზობენ რაღაცა მრავალსიუჟეტიან, მრავალსერიან ფილმს ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე. ნდობა სუსის მიმართ არის ნულის ტოლი, სამწუხაროდ, ამიტომ რა ვიცი, რა გითხრათ, ყველაფერს იკადრებენ.
خویلی دم خود خویلی آریس کلکتور نت مزرعه بیس خیلی سرعت اما سکت ابند رکورد آرسولشی آره ارتی هرچونه بیستین خود تیس خویلی بیتیکنن گامورچه خویلی بی اما سوگ آکت ابند نت پامدا موالشی دا پولا فر سیزامن رکورد می تحسابرون کارتولی خالقی موت کنن کارتولی خالقی دا رکورد می دو برام ملیس کارتول خالق داوس کارتول است نبیس مرت شیرکس از ارگاموس بله تا کم در روارچه نبیا روارچه نبیزگانو لباسی کارتول ما خالق موری ات خرا اما گنتور است سامیتات میسخرچر گسمات لبیا نیسی پولتی کرده. Կուրիերս մեր մոպ ոյբուլ դոկումենտ ապսերոմ լբիցին թավար արխսը ուկաննով պինասոր օպերացի ապսե խեպապ իրոլ կոմենտ ասակետեպս նիկա գվարամիա։ Կարամիա ացխադեսում տելևիզիս էրթերթ մոգմետ դիրեկտորս գիյորգի Քուրդաձես ջախայի ես խելիտ ջերտ էլևիզիաշի շիակս, շենտեկի միլիոն է բյուկ է սարեկլամո կոմպանիս անգարիշ ծխտեպա, դա սակարտոլոսը դա ուծխոյ է չիրի ծխեպա։ Ոբան ապոպիաս պրիդան վերապերի վերշոմովիտոդա, նաղդի պուլի շեմոսլա Սակմիանովա խործիել դեպոդա ամիշը սախեպիցիս խվելան, պինանսուրմա պոլիցիամաց, տես դեկլարիր է բուլի արոգոր չեմ ունատանի սախիտ, ասև է սագատասախատով ուծկաբերջի, գիսացունդաշեյամոցմոց, Հադիա արիս կիտխիս նիշնեմի, ռատգան էրտերտի դամպինասըբելից պիրդապիր սավուբրով, ամասան դակավ շիրեմիտ, ռոմ շալի պուլի տրիալև դաղնշնում տելևիզիաշի, ակոն դա դու ես ասիա ձալիան զիմիա, Սամցուխարուա, Կարտորյոց ենբա ոպոզիցիս է դարեսնտրովոս սեկտորիս մխրինյան սարչորնով պրոցեսիս դիսկրիդիտացիս միզյան մի մարդկում ծտելով ազես ավրովս։ Մարդլոգունչի աձխալ է բրոմ գակտորդա կամպանիա թիտքոս Մաշին գամուկիտ խոզ է եկա գիգավորի դա Սայես աղմսուրաբելի դիրեկտորի դայի բարես, ումցա մատ պրոկուրատուրիս գանցխալեպիտ գամուծիովիս ինտերեսիավիս Սազիանոտ ուարիտքոյս ծգարոս դասախելեպասը։ Թու գաղ ալբեր են դա ուկոչոն խետավցրով ադմինիստրածով ռեսուրսի պենև են, մոս խիտուաս արերդրի դեպ են ամունք չելոտա։ Եշին ատրով խալ գաբրած դեպատ ամազեք համովա կուճաշի, շեգակսել են։ Իմ դարգոյը պատակավուշիր, ոտրով մերս ոտրիասաս ոտսալսի խոտա եսի խոտ, աթասովիտ դարգոյով, մատ շեկնես, խալբիս, ագամոնձևը կոմիսիատը գասուպտավ ես ես շետեգև Ալիենք արգատ եսմիտ, ոպոզիցիուր սպեկց է մակսավուբարի դա մատանդակավ շիրեպուլ, ռոգործ մեդիա սաշուալվ էպս, ասև է առասամթավորով որգանիսացի էպս, ռոմլվից իր դապիրտ ու իրիբատ ծտիլոբենրով մատ պխարի դա սակմանոտ սերիոզուլի մոցեմուլովիտ մարցխդեբիան, այս արիս իսրիալով ումոսած թյթոնվի աղի արեբ են, դա ամիս պակտեպից իցիտրոմ արսեբովս դա թյթոնվի աժղերեպն են ամինպորմացիաս, դա ուելամբ ձալիանք արգադույ Սկարտուլի սազոգադու է բիստույս առախալի է, թումցա առապերի սիախլի ամաշի առարիս իսրոմ, իսինի էցևույան կամպանիաս կեղնիս գարետ, դա առա կեղնիս շիգնիտ, դա եմզադեպիան առա 26 օկտոմբրիստույս, առամետ 27 օկտոմբրիստույս. Հողջորս ռայոնշի կարտուլությունբի սարչոնով բաներևի դազիան է, Սմարդոլի գունդիս ինպորմացիի ծոպլ սարպշի բաներևի նացիոնալդրում ուզրովի սակրեպուլուս ծևրումա ռամդենի մեպ իրթան էրթատ չամոխիա։ Կարտուլությու Հելուաչահորիս մունիցիպալիտետիս Սոպել Սարպշի, էրթիանի նացիոնալուրի մոձրավովիս Հելուաչահորիս Սակրեպուլոս ծևրմա,
მამუკა ჯევაიშმა თანხლებ პირებთან ერთად დააზიანეს ქართული ოცნების ორი საარჩევნო ბილბორდი. ქართული ოცნების ხელვაჩაურის შტაბმა აღნიშნული შესახებ შეტყობინება გადასცა 112-ს, რის საფუძველზეც დაიწყო გამოძიება სხვისი ნივთის დაზიანების ფაქტზე. 15 ოქტომბერს ქალაქ ქუთაისში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ხატია დეკანოიძემ და გიგი უგულავამ განახორციელეს ქართული ოცნების წინასაარჩევნო ბილბორდების დაზიანება. 5 ოქტომბერს ჩუღურეთის რაიონში მამარდაშვილის ქუჩა ნომერ 12-ში ლელოს აქტივისტმა სალომე ტიმჩენკომ ცეცხლი წაუკიდა ქართული ოცნების სიმბოლიკას, დაწვა ქართული ოცნების დროშა. 8 სექტემბერს აეროპორტის დასახლებაში პარტია ახალის აქტივისტებმა პარტიის ლიდერების მაია კოპალეიშვილისა და ანა გოგოლაძის ხელმძღვანელობით დახიეს მართველი გუნდის გაკრული პლაკატები. სექტემბრის დასაწყისში ოპოზიციის აქტივისტებმა საბურთალოზე, ვარკეთილში, ნაძალადევსა და დიდუბეში არაერთგზის გადააკრეს, ჩამოხიეს და დააზიანეს ქართული ოცნების პლაკატები. მოვითხოვთ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისგან ასახონ თავის შუალედურ თუ შემაჯამებელ ანგარიშებში მრავლობითი წინასაარჩევნო დარღვევა, ასევე მიმართავთ საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს საკუთარ ანგარიშებში ასახონ და სათანადოდ შეაფასონ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან ჩვენს წინააღმდეგ განხორციელებული საარჩევნო დარღვევების იგნორირება. ბრიუსელში ევროპული საბჭოს ლიდერების შეხვედრა მიმდინარეობს. ევროკავშირის ევროქვეყნების ლიდერებს შარლ მიშელი მასპინძლობს. განხილვის ერთ-ერთი თემა საქართველოში მიმდინარე მოვლენებია. შარლ მიშელის წერილში, რომელიც მანდა ევროპული საბჭოს წევრებს გაუგზავნა, ნათქვამია, რომ საქართველოს და მოლდოვა საკუთარ ევროპულ გზაზე გადამწყვეტ მომენტში იმყოფებიან. ლიდერები ასევე მსჯელობენ ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტზე, რუსეთ-უკრაინის ომსა და ევროკავშირის საგარეო ურთიერთობებზე. მოწვეულ სტუმრებს შორის არიან ევროპული ქვეყნების პირველი პირები, ევროპარლამენტის და ევროკომისიის პრეზიდენტები და უკრაინის პირველი პირი. The council will discuss about საბჭოს მსჯელობს უკრაინაზე, ახლო აღმოსავლეთზე, საქართველოსა თუ ვენესუელაზე, ჩვენი საგარეო ურთიერთობების თვალსაზრისით მნიშვნელოვან საკითხებზე. უშუალოდ საქართველოს რაც შეეხება, აქ მკაფიოა დემოკრატიული უკუსლა და შემდეგი არჩევნები იქნება ჭეშმარიტების მომენტი. ქართველ ხალხს მოუწევს გადაწყვიტოს თუ რა გზით სურთიარონ, ევროკავშირის მიმართულებით თუ ევროკავშირისგან დაშორებით. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი მომენტია, მაგრამ საქართველოსთვის ეს კიდე უფრო მეტია, რადგან საქმე ეხება ქვეყნის მომავალს, რომელიც ასწორზე დგას. სურს თქვენი ყურადღება მივაპყრო ძალზე მნიშვნელოვან პოლიტიკურ მოვლენებს მოლდოვასა და საქართველოში. მოგეხსენებათ, ამ უქმეებზე მოლდოვაში ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები და რეფერენდუმი ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით. ეს აკვანზე მომენტია და შეგვიძლია ველოდოთ, რომ მოლდოველი ხალხი აირჩევს ევროპულ მომავალს. ამის დიდი იმედი მაქვს. საქართველოს რაც შეეხება, ეს დიდი საკითხია. საქართველოში ტარდება კრიტიკულად მნიშვნელოვანი არჩევნები, რადგან ქართველი ხალხი ირჩევს მიმართულებას. თუ ისინი დარჩებიან და შეინარჩუნებენ იმავე სტატუსკოს, რაც ახლა, არ გონია საქართველოს კონდეს წარმატების შანსები ევროინტეგრაციის გზაზე. თუ ასე არ მოხდა და თუ ევროპული ძალები მიაღწევენ გამარჯვებას, ჩვენ უნდა ველოდოთ განსხვავებულ გზას და ამას მივესალმებით. ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებებს და ევროპული საბჭოს სამიტს ქართული ოცნების ლიდერები აფასებენ. მათი თქმით, ქვეყანაში არჩევნები გამჭვირვალეა და სამართლიანად ჩატარდება. ევროპელი ლიდერების რიტორიკა კი მმართველი გუნდისთვის სიახლე არ არის. ჩვენ შეიძლება თამამად შევაფასოთ ეს ყველაფერი არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენის მცდელობით. როდესაც სხვა ქვეყნის ლიდერები ამდენ კომენტარს აკეთებენ, თუ ვინ უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებაში. სულ ახლა ხანს იყო ლიტვაში არჩევნები. ვინ უნდა მართოს ლიეტუვა თუ გაგვიკეთებია რაიმე განცხადება. მიუხედავთ იმისა, მოგწონს თუ არა დღევანდელი ლიეტუვას ხელისუფლება. ეს ჩვენ არ გვიკადრია და არ ვკადრულობთ, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო ნორმების და პრინციპების დარღვევა და უმჯობესი იქნება სხვებიც თუ სცემენ პატივს საერთაშორისო ნორმებს და პრინციპებს. ქართველი ხალხის სუვერენული უფლება არის ის, რომ ყავდეს ის ხელისუფლება, რომელსაც აირჩევს. რაც შეეხება ახლა სპეკულაციებს იმაზე, ამ არჩევანით ქართული ოცნების ხელისუფლებით რას გააკეთებს ქართველი ხალხი, ჩვენ გვაქვს გამოცდილება იმისა, რა გააკეთა საქართველომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, ზუსტადაც ევროკავშირთან ურთიერთობებში. და დარწმუნებული ვარ, სწორედ აი ამ ხელისუფლების პირობებში დაჯდება საქართველო ევროკავშირთან მოლაპარაკებების მაგიდასთან.
ფიტრომ რაც მოუახლოვდება არჩევნების თარიღი ხშირი იქნება ამ ტიპის განცხადებები რომელიც არის სიყალბე სიცრუე არაფერზე დაფუძნებული რეალურად ჩვენ რა თქმა უნდა შევძლებთ ამ ურთიერთობების დასტაბილურებას დარეგულირებას როგორც კი ქვეყანაში დასრულდება არჩევნები როგორც კი უკრაინა რუსეთის ომი გადავა მილევად რეჟიმში რა თქმა უნდა ურთიერთობები დაალაგდება დასტაბილურდება არ იქნება არანაირი პრობლემა ამ მიმართულებით თბილისის ახალი ინფექციური საავადმყოფო აქვს თენგიზ თერცოძის სახელობის ინფექციური პათოლოგიის შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის ახალი შენობა ლუბლიანას 70 ნომერშია განთავსებული. გახსნის ღონისძიებას დღეს პრემიერი დაესწრო. 11 სართულიანი შენობა თანამედროვე სტანდარტებით მოეწყო აღიჭურვა თანამედროვე ლაბორატორიებით და უახლესი სამედიცინო ტექნიკით. კლინიკა 83 საათზეა გათვლილი, დამატებულია ამბულატორიული განყოფილებაც. პრემიერმა და ჯანდაცვის მინისტრმა კლინიკის თანამშრომლებს მიწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა. Тамар Татарашвили ესწრებოდა გახსნას, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება თამარ გისმენთ. ცოტა ხნის წინ გახსნა მთავრობის მეთაურმა ჯანდაცვის მინისტრთან ერთად ახალი ინფექციური საავადმყოფო, რომელიც მდებარეობს დიღომში, ახალი ультраთანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ეს დაწესებულება უკვე იღებს პირველ პაციენტებს. ამ დაწესებულების სამედიცინო დაწესებულების სახელწოდება არ არის შემთხვევითი, ის ატარებს თენგიზ სერცვაძის სახელს და ყველასთვის ცნობილია, რომ თენგიზ სერცვაძე იყო გამოჩენილი ქართველი ინფექციონისტი, რომელსაც დიდი წვლილი აქვს შეტანილი იმ პათოლოგიების კვლევაში. ნაწილში როგორც არის შიცი და სხვადასხვა პათოლოგიური დაავადებები როგორც თავრობის მეთაურმა აღნიშნა თენგიზ სერცვაძეს ასევე აქვს დიდი როლი შეტანილი და დიდი წვლილი შეტანილი აი ამ შენებლობის ნაწილში და ამ დაწესებულების პროექტების პროექტირების ფარგლებში სწორედ მისი დამსახურება იყო ასევე ის ფაქტიც რომ დღეს აღნიშნული ახალი სამედიცინო დაწესებულება გაიხსნა ახალი 11 სართულიანი შენობა რომელიც შეესაბამება უმაღლეს სტანდარტებს, აღჭურვილია თანამედროვე აპარატურით და ტექნიკით, რაც არის აუცილებელი, წარმატებული და ხარისხიანი სამედიცინო მომსახურებისთვის. კლინიკის გაფართოება და საკუთარი შენობა სამედიცინო ცენტრს მისცემს საშუალებას პაციენტებს ყველა საჭირო საავადმყოფო კვლევა ადგილზე ჩაუტარდეთ. კლინიკას დაემატა გადაუდებელი ამბულატორიული განყოფილებაც, რაც თავარია პაციენტების, ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობას უმაღლესი კვალიფიკაციის სამედიცინო პერსონალი ემსახურება. დღეს კლინიკაში 352 თანამშრომელი, მათ შორის 86 ექიმი და 71 ექთანი მუშაობს. ჩვენი საზოგადოების წინაშე უდიდესი დამსახურებისთვის თითოეულ თქვენგანს მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ. კლინიკა გამოჩენილი ექიმის, მეცნიერისა და პედაგოგის თენგიზ სერძოძის სახელს ატარებს. ბატონი თენგიზი უშუალოდ იყო ჩართული ამ შენობის დაგეგმაში, შენობების დაგეგმაში, ამ შენობების განხორციელებაში, თვითონ მეთვალყურეობდა თითოეულ დეტალს. სულითეგულით იყო ჩართული ამ ყველაფერში და დღეს მისი სული ხარობს, როდესაც ეს შენობა იხსნება, სადაც მისი მეგობრები, კოლეგები, მის მიერ აღზრდილი ექიმები უკვე ახალ შენობაში განაგრძობენ საკუთარ პროფესიულ საქმიანობას. ბატონი თენგიზის ღვაწლი არის ფასდაუდებელი ჩვენი ქვეყნის წინაშე. მისი ინოვაციური მიდგომები და მიღწეული შედეგები საქართველოს დღეს მოწინავე თარიღებშია ინფექციური პათოლოგიის, შიცის, ვირუსული ჰეპატიტების და სხვა ინფექციურ დაავადებათა მკურნალობის თვალსაზრისით. მე დარწმუნებული ვარ, რომ პროფესიონალთა გუნდი განახლებულ, გამოჯობესებულ პირობებში ღირსეულად გააგრძელებს ამ მემკვიდრეობას, მეტად განავითარებს დიდარ გამოცდილებას და მომავალში მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის დაცვის საქმეში. ახალი სამედიცინო დაწესებულება არის 11 სართულიანი, გათვლილი არის 83 საწოლ ფონდზე. ამ დაწესებულებას ასევე დამატებული აქვს ამბულატორიული ნაწილიც და უახლოეს მომავალში იგეგმება კიდევ უფრო მეტად განვითარება, რაც გულისხმობს ამ სამედიცინო დაწესებულების მაგნიტო რეზონანსული კვლევის აპარატებით აღჭურვას. არც თუ ისე დიდი ხნის წინ იყო, როდესაც მთელი ქვეყანა თქვენი შრომისა და თავდადების იმედად იყო დარჩენილი. ამისთვის მე მინდა თითოეულ მათგანს, თითოეულ თქვენგანს დიდი მადლობა გადაგიხადოთ და ვთქვა, რომ თქვენ ეს ქვეყნის, მთლიანად ქვეყნის ეს იმედები ერთმნიშვნელოვნად გაამართლეთ. დღევანდელ დღეს ახლავს სევდაც. არ შემიძლია არ ვთქვა, რომ ბევრი რამ დღევანდელი წარმატების ჩათვლით იქნებოდა უბრალოდ შეუძლებელი ბატონი თენგიზ ცერცვაძის გარეშე. ეს შენობაც მისი მდიდარი მემკვიდრეობის ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა პრემიერ-მინისტრს გადაუხადო აი ამ ღვაწლის დაფასებისთვის. მე ფიქრება იმაზეც, რა გაუხარდებოდა ბატონ თენგიზ დღეს.
რადგან ყველას კარგად მოეხსენება აქ მყოფებს, რომ მიღწეულით ის, რა თქმა უნდა, დღესაც არ დაკმაყოფილდებოდა და შემდგომ ძალიან ამბიციურ გეგმებს ის აუცილებლად შემოგთავაზებდა. მისი დიდი სურვილი იქნებოდა, რომ ამ დაწესებულებამ შეინარჩუნოს და კიდევ უფრო მეტად განამტკიცოს საკუთარი ავტორიტეტიც და გააგრძელოს ბრძოლა თითოეული პაციენტის ჯანმრთელობისთვის. ამიტომაც ატარებს ამაყად ეს დაწესებულება ბატონი თენგიზ ცერცვაძის სახელს. თბილისის ინფექციური საავადმყოფო თავიდან დაარსდა 1943 წელს, უკვე დღეს კი ლუბლიანას 60 ნომერში დიღომში გაიხსნა ახალი ულტრა თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი 11 სართულიანი სამედიცინო დაწესებულება, რომელიც ცნობილი ქართველი ინფექციონისტის თენგიზ ცერცვაძის სახელს ატარებს. თბილისში ახალი ინფექციური საავადმყოფო გაიხსნა, დეტალები თამარ თათარაშვილმა გაგოცნო, მადლობა თამარ. დღეს ვეტერანთა დღეა, თარიღის აღსანიშნავად თბილისში ღონისძიება გაიმართა, რომელიც ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გახსნა. ირაკლი ყობახიძემ ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ ვეტერანების დაფასება ქვეყნის ხელისუფლებისთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. შეკრებილებს მისასალმებელი სიტყვით მიმართა თავდაცვის მინისტრმა შეხვედრაზე და იკითხეს პატრიარქის მისასალმებელი სიტყვაც. ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურისთვის წელს საიუბილეო წელია უწყებას, შექმნიდან ზუსტად 10 წელი შესულდა. შედეგად დახმარების მიღება. ამ წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი ნაბიჯი გადავდგეთ თქვენი დამსახურების სათანადოდ დასაფასებლად. ვეტერანებისა და მათი ოჯახის წევრებისთვის დაწესდა არაერთი შეღავათი. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის, აგრეთვე 1998 წლის მაისისა და 2004 წლის აგვისტოს მოვლენების დროს დაღუპულთა ან მიღებული ჯილდოების შედეგად გარდაცვლილთა ოჯახის წევრებისათვის დაწესდა ყოველთვიური სახელმწიფო კომპენსაცია, რომელიც მზარდია და თუ 2014 წელს 500 ლარი იყო, დღეისათვის უკვე 1200 ლარს შეადგენს. მოიხსნა შეზღუდა, რომლის თანახმაც საყოფაცხოვრო სუბსიდიის მიღების უფლება ჰქონდათ მხოლოდ საპენსიო ასაკის ვეტერანებს, შედეგად დახმარების მიღება შეძლო დაახლოებით 55000-მა ვეტერანმა. დაწესდა შეღავათები, მათ შორის საგადასახადო კუთხით, მუნიციპალური ტრანსპორტით და მატარებლით გზავრობაზე, სახელმწიფო სერვისების განვითარების, სააგენტო სერვისებით და სხვა მომსახურებით სარგებლობას. საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამაში შეიქმნა ვეტერანთა პაკეტი, რომლის ფარგლებში ვეტერანებს სამედიცინო მომსახურება 15000 ლარიანი წლიური ლიმიტის ფარგლებში 100%-ით უფინანსდებათ. ამოქმედა ომის ვეტერანთა რეაბილიტაციის პროგრამა. განათლების მიმართულებით სოციალური პროგრამის ფარგლებში ვეტერანთა შვილები უმაღლეს საგანთქმულო დაწესებულებებში სახელმწიფო სასწავლო გრანტით ფინანსდებიან. პროფესიული მომზადება, გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამის სარგებლობისას უპირატესი უფლება ვეტერანებს ენიჭებათ. სამწარმოო საქმიანობის ხელშეწყობის პროგრამების ფარგლებში ჩამოყალიბდა ვეტერან ფერმერთა ასოციაციები, კოოპერატივები და მეურნეობები. თქვენი ერთგული სამსახური და თავდადება ქართული სახელმწიფოს წინაშე ფასდაუდებელია. ქვეყნის მომავლისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია პატრიოტიზმი, სიმტკიცე და ეროვნული ღირებულებისთვის მიედგულება, რომლითაც თითოეული ვეტერანი იცავდა ქვეყანას და მის თავისუფლებას. თქვენს მაგალითზე აღიზარდა ქართულ ჯარისკაცთა მრავალი თაობა და მათ არაერთხელ დაამტკიცეს, რომ თქვენი ღირსეული შთამომავლები არიან. ჩვენ ძალისხმევას არ დავიშურებთ იმისათვის, რომ ჩვენი სახელოვანი ვეტერანები იყვნენ სათანადო დაფასებულნი და მათი ცხოვრების პირობები იყოს გაუმჯობესებული. ჩვენ ვეტერანებს ყველაზე უკეთ მოგვეხსენება და ვიცით ომის მთელი სისასტიკე და მშვიდობის შეუფასებელი ღირებულება. სწორედ ამიტომ ჩვენთვის განსაკუთრებულად დასაფასებელია საქართველოს მთავრობის მიერ არჩეული ერთადერთი უალტერნატივო მშვიდობის კურსი, თუმცა ერთს სრულიადაც არნიშნავს, რომ ქვეყნის თავდაცვისა და თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე არ ვზრუნავთ. ჩვენ ვირჩევთ ღირსეულ მშვიდობას და ხმამაღლა ვიტყვი. მშვიდობაზე ზრუნვა სწორედაც რომ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე გადის. მშვიდობის შენარჩუნება გაცილებით მეტ ძალისხმევას მოითხოვს, ვიდრე საბრძოლო მოქმედებების წარმოება. მიუხედავად იმისა, რომ 2000-ლოვანი ისტორიის მანძილზე საუკეთესო ნაწილი ჩვენი ერის ეწირებოდა ქრისტეს რწმენას და სამშობლოს დაცვას, მიუხედავად იმისა, რომ ათეისტური რეჟიმის პირობებში ყველაზე ღირსეული და გამორჩეული მამულიშვილნი ერთიანად მოსპეს და გაანადგურეს, ქართულ გენში გმირული სული მაინც ვერ ჩაგლეს. თქვენ სამ გენის გამოვლინებანი ხართ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ღირსეულობა და ქვეყნის სამსახურისთვის კვლავაც დაუღალავი მუშაკობა.
დღეს პრემიერმა დედაქალაქის მერთან ერთად დიდი ღომში ახლად გახსნილი მრავალფუნქციური ცენტრი დაათვალიერა. დიდი და პატარა აუზები, ფიტნეს დარბაზი, მშრალი საუნა, კალათბურთის, ფრენბურთის, კრივის ჭიდაობის, იუდოსა, ტანვარჯიშის წრეები, სპორტული კომპლექსი მოქალაქეების მისაღებად მზად არის. შენობაში მუშაობს კაფე-ბარი, მედიათეკა, ხმისჩამწერი სტუდია, სპორტული რეაბილიტაციის და მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრები. პროექტის ჯამური ღირებულება 17 მილიონ ლარზე მეტია. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ამხელა პროექტი მრავალფუნქციური სპორტული სივრცე არ განხორციელებულა. რეგიონშიც პირველია ამ მასშტაბის და ამ მოცულობის პროექტი და ძალიან მიხარია, რომ ჩვენს დედაქალაქში, კონკრეტულად დიდი ღომში იქნება ეს სივრცე, რომელიც უკვე რამდენიმე დღეში მოემსახურება დედაქალაქის მოსახლეობას. 10,000-მდე ადამიანის მიღება შეიძლება აღნიშნულ ცენტრს ყოველთვიურად. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით 60 წლის ზემოთ ადამიანებსაც მივმართო, რომ პროგრამა, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ, სპორტული სივრცეების უფასო გამოყენება, რა თქმა უნდა, აღნიშნული ცენტრიც ჩაერთვება ამ პროგრამაში. პირველად საქართველოში საჩხერი სამედიცინო ცენტრში ფუნქციონირება ღეროვანი უჯრედების ლაბორატორიამ დაიწყო. ლაბორატორიაში ღეროვანი უჯრედების შექმნა, გამრავლება და მათი სამკურნალოდ გამოყენება მოხდება. ლაბორატორიის შექმნის იდეა ეკატერინე ხვედელიძეს ეკუთვნის. მისი მხარდაჭერით ღეროვანი უჯრედების ლაბორატორიისთვის მსოფლიოში ცნობილი სამედიცინო ბრენდების აპარატურა შეიძინეს. ევროპული ქვეყნების გამოცდილების გაზიარებით გადამზადდა სამედიცინო პერსონალი. საჩხერის სამედიცინო ცენტრში გვაქვს სიახლე წელიწადნახევრის წინ ქალბატონი ეკატერინე ხვედელიძის ინიციატივით და დაფინანსებით დავიწყეთ და წარმატებით განვახორციელეთ ღეროვანი უჯრედების ლაბორატორიის შექმნა. მოვაწყეთ შესაბამისი ფარტი საერთაშორისო მოთხოვნებიდან გამომდინარე, აღჭურვეთ ცნობილი წარმოებელი კომპანიების მიერ წარმოებული ლაბორატორიული დანადგარებით, როგორიცაა Thermo Fisher, ZEISS და სხვა. ჩვენმა პერსონალმა გაიარა კონსულტაციები ევროპის მსგავსი ტიპის ლაბორატორიებთან ევროპის ქვეყნებში, გერმანია, შვეიცარია, და მათთან კონსულტაციების შემდგომ ჩვენ შევძელით ადამიანის ქსოვილებიდან, ჭიპლარიდან, პლაცენტა, ცხიმოვანი ქსოვილები შევქმენით და გავზარდეთ ღეროვანი უჯრედები, გავამრავლეთ, რომელიც შემდგომში საშუალებას მოგცევს გამოვიყენოთ მკურნალობის სხვადასხვა დიაგნოზ მკურნალობის სხვადასხვა დიაგნოზებში. ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ინიციატივას ნაციონალური მოძრაობის ამომრჩევლების გასამართლებასთან დაკავშირებით იზიარებენ ის ადამიანებიც, რომლებმაც როგორც თავად ამბობენ, ნაციონალური მოძრაობის მმართველობა საკუთარ თავზე გამოსცადეს. სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე თორნიკე მოლაშვილმა, მანანა ვაზაგაშვილმა, ლია კრეალაშვილმა და ნანა ქადაგიშვილმა ყოფილი სახელისუფლებო გუნდის წარსულზე და მათ დანაშაულებზე ისაუბრეს. მათი განცხადებით, მხოლოდ პოლიტიკური პარტიის გასამართლება საკმარისი არ არის და პასუხისმგებლობა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებსაც უნდა დაეკისრათ. თითოეულმა მოქალაქემ კეთილი იმედი და დაფიქრდეს, სანამ მივა არჩევნების ყუთთან და სანამ ხმას მიცემს, ვის აძლევს ხმას და რას აძლევს ხმას. თითოეული ის ადამიანი, ვინც ხმას მიცემს ნაციონალურ მოძრაობას და ნაციონალური მოძრაობის განშტოებას, პასუხისგებლობა უნდა დაეკისროს ყველა ადამიანს. მორალურ პასუხისგებლობას ვერ გაიქცევა ვერცერთი თავისთავად, ცხადია. არ შეიძლება ესე ფანატიკურად დახუჭული თვალებით მიხვიდე ხალხის მკვლელს, ახალგაზრდების მკვლელს მიხვიდე და ხმამისი არაფრის გამო. პიროვნება, რომელიც გამოდის თუნდაც და ნაციონალურ მოძრაობას რეკლამირებას უკეთებს, მხარს უჭერს, მოუწოდებს სამართალდამცავებს, რომ თითოეული ეს ადამიანი უნდა იყოს შემოწმებული. მინდა უთხრა საქართველოს მოსახლეობას, ჩვენ 300,000 კაცი გაგვასამართლა სააკავშირებმა. ჩვენ ვეღარ გაგვასამართლებს, ჩვენ რაც გვიქნა, შვილი მომიკლა, ქმარი მომიკლა, ჩვენ ვეღარ დაგვიჭერენ, მაგრამ ახალ 300,000 მოძებნიან და ისევ გაასამართლებენ. ზუსტად იმ ბავშვებს, რომელიც იქ წინ ყავთ დაყენებული, ის რაც შემა ოჯახმა გაიარა, მე არ მინდა სხვისი ოჯახებმა გაიარონ ეს. ეს არის კატასტროფა.
Արասամթրով որգանձացեպի ուծխորի գալունց գամջուրալովի շեսախեպ կանոնս ադամիանց ուպլեպտա Եվրոպ ուծասամարդվոշի ասաչյուրը բեն, հրոգործ սայես խանձղոնելումը բրիպինք զեգանացխադա Հատաբիտ գամջուրոլովիս ռեիսչի դղեիստիս ռեգիստերեր էբուլ որգանձացիը թարավդենովամ ասորում ձզոտխի որգանձացիը ուկագա դաճարբայիմ որգանձացիապիս ռիցղծ, ռոմլովից ուծխորի գանուլինց գամջուրոլովիս կանուսասաչյուրը Հուսուլ կանոնս դա միս միր գամոց ոլմ ձիմը շետագեպս ադամիանի սուպլեպատա Եվրոպլ սասամարդլոշի թեքսմետի մեդիա օրգանիզացիիս, ասոցի Սամոքալակ սազոգադոյպիս օրգանիզացիիս դա ոտխի պիզիկուրի պիրի Կանցխադեպա, ռոմսը ծայիակ է թեպս, առը բունեբրիվի ագս, խոլդամբ խոլդ էրդի մարդելի, պոլիտիկ ուրի միզանի, ռոմ ծինաս հարչևնոտ շեքնան գարգոյ ուլի, կանցտա իմիսարով իսինի կուլավ ռաղաց համարդլիս ձիեբաշի արիան, թումցա գավադրո, դա չունեք ոյլա ձալիան կարգատ, էրթա թունախավտ, ռոմ շեսածլովա դասաշորպովիս հետապ զեցկի ար մի իղոս տազբուրգի սասամարդլոմ աղրշնուլի սարչելի, մե աղարվանպովի մասա, ռոմ ունեբրիվի ամաս առանայրի սամարդլեպրույի սապծուելի առապս։ Իսրայլմա Համասիս լիդերի Յահյա Սինվարի մոգլա, Իսրայլի սախմցիպո տելևիզիս սոմբիտ պակտիմատ Մուսաչի սայդումոց խարոմ դա ուդասուրա, ծախարյած խադերշոմ ուծղեբա տերորիստիս իդենտիպիցիր է բաստիլովս։ Նյուրկ Ուգրայնց խալակ չերկասշի Մոսկովի Սապատրիարկոս մրևլիտ աձարշի շեիտրած, մինդա Միկայլից էգլեսի արոմայից Հուսետի Սապատրիարկոս չեմ ատգելովաշի իխով դղեիդան Ուգրայնց մարդմալ դիդեպել էգլեսի ես կադայիցա։ Պակտի Ուգրայնը միղուկ անոնի ռոմլից ուգվեղ անաշի Հուսետ են դակավշիրեբուլի ռելիգիորի օրգանձեցիը բիսակմերով ասկրծալոս։ Ուգրայնց պրեզնենտ մա գամարջո բիս գեգմազը բրյուսոլ շի պրես կոնպերենցիազ է իսաղբրա։ Զելենսկի ամբովսոմ Ուգրայնս գամարջո բիստույս դաղ ովնեբլուս չիրդեպա նատոշի միծովա։ Հասավոլելի լիդերը բիզապիրեպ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 
მის არგუმენტებს აეთანხმა. დიდი ქვეყნებიდან, ბირთვული სახელმწიფოებიდან რომელი დაზარალდა? არც ერთი. მხოლოდ ერთი, უკრაინა. ვინ დათმო ბირთვული იარაღი? ყველა? ერთმა უკრაინამ. ვინ იბრძვის დღეს? უკრაინა. დონალდ ტრამპთან საუბრისას მას ვუთხარი, რა არის გამოსავალი? ან უკრაინას ბირთვული იარაღი ექნება და ეს ჩვენთვის დაცვა იქნება, ან რაიმე სახის ალიანსი უნდა გქონდეს. ნატოს გარდა ჩვენ სხვა ეფექტური ალიანსები არ ვიცით. მზის კარი, ასაქვია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ახალ პროექტს, რომლის ფარგლებშიც პირველი შეხვედრა პარაგრაფში გაიმართა. მიზანი გასტრონომიული ტურიზმის ხელშეწყობა. ქვეყნის მასშტაბით უნდა მოხდეს მასპინძელი ოჯახების გაერთიანება, რომლებიც სტუმრებს რეგიონისთვის დამახასიათებელ კერძებს და სტუმარ მასპინძლობის ტრადიციებს ოჯახურ გარემოში გააცნობენ.
მოგზაურობის დროს საერთაშორისო მოგზაურები განსაკუთრებულ თავგადასავალს პოულობენ ოჯახში მასპინძლობაში და მთელი ამ პროექტის შინაარსი დგას ოჯახურ მასპინძლობებზე ადგილობრივებისთვის რეგიონში მცხოვრები ადამიანებისთვის ხელშეწყობაზე რომ მათ შეძლო მცირე სამასპინძლოების განვითარება. პროექტს ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობები აქვს წარმატების. პოტენციალი ჩვენს ქვეყანაში გასტრონომიული კულტურის არის ძალიან დიდი, ამაზე ალბათ ყველა თანხდებით. ქვეყანას გააჩნია ისტორიულად ტრადიციები გასტროკულტურის, სუფრის, მასპინძლობის, რაც არის მნიშვნელოვანი ელემენტები იმისთვის, რომ ეს იქცეს ტურისტულ პროდუქტად, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ვიზიტორებისთვის. რა თქმა უნდა, ეს პროექტი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კონკრეტულად ფოკუსირებულია ჩვენაირ ადამიანებზე, რომლებიც ოჯახში მომასპინძლებიან თავისივე წარმოებული პროდუქტით და პოპულარიზაცია პირველ რიგში მეტი ცნობადობა, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ისე უცხოურ ბაზარზე. საქართველოს ლეგენდარული ფეხბურთელების კიდევ ერთი მატჩი ინტერის და მილანის ლეგენდების შემდეგ ქართველი ვეტერანები ლატვიას დაუპირისპირდებიან. მატჩი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ორგანიზებით ხვალ-ქუთაისში რამაზ შენგელიას სახელობის არენაზე გამართება. შეხვედრა 21 საათზე დაიწყება. ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მოემზადოთ, კარგი თამაში ვაჩვენოთ ქუთაისსა გულშემატკივარ, ჩემთვის მართალია რომ ორმაგი დაწვრთა აქვს, მიხარია ყოველთვის ქუთაისში ჩასვლა, თამაში. ვფიქრობ რომ მაქსიმალურად მოვა გულშემატკივარი სტადიონზე და კარგი ისეთ თამაშ ვაჩვენებთ. ქართულ გულშემატკივარს ველოდებით ყველა ქუთაისში, რამაზ შენგელი არენაზე, სადაც ის ფეხბურთის ვარსკვლავები იქნებიან წარმოდგენილი, რომლებიც წლების განმავლობაში ახარებდნენ ქართულ გულშემატკივარს და დაუპირისპირდებით იმ ლატვიის გუნდს, რომელმაც პირველად მოიპოვა მაშინ ლატვიის ისტორიაში 2004 წელს ევროპის ჩემპიონატის საგზური. იმ თაობის ფეხბურთელებს საქართველოს ლატვიის ვეტერანთა მატჩი გამართება ხვალ 21 საათზე და მოუწოდებ ქუთაისელ გულშემატკივარს მოვიდეს სტადიონზე, რადგან ისინი ხელავენ ისეთ ფეხბურთელებს, ქუთაისის ტორპედოს ლეგენდებს, საქართველოს ნაკრების ლეგენდებს. საქართველოს 21 წლამდე ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე მოსახვედრად გადამწყვეტ დაპირისპირებას გამართავს. რამაზ სვანიძის გუნდმა ჯგუფური ეტაპი წარმატებით დაძლია, წელიწადის შემდეგ კი გადაწყდა, რომ პლეიოფში ხორვატიას დაუპირისპირდება. მატჩები 15 და 19 ნოემბერს გაიმართება. გათანაბდა ანგარიში. გული თამაშები გვექნება რა თქმა უნდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ჩვენი შანსი გვექნებოდა, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს შანსი გამოვიყენოთ. ყველაზე მთავარი იწყება ახლა ჩვენთვის, იმიტომ რომ დიდი მნიშვნელობა ექნება თუ როგორი ფორმით და როგორი მომზადებული მივალთ კონკრეტულად ამ თამაშთან. არ არის დარჩენილი დიდი დრო და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ თითოეული ფეხბურთელი, რომ სატყოფნაში შევხვდეთ, რომ სატყოფნაში შევხვდეთ თამაშებს. მიდის ანახავათ, ასე ქვია სპორტული ჟურნალისტის და კომენტატორის გიგა გვენცაძის წიგნს, რომლის პრეზენტაციაც დღეს გაიმართა. პორტუგალიასთან პენალტის დანიშვნამდე გიგა გვენცაძის ეს ცნობილი ფრაზა გულშემატკივრებმა ეგრევე აიტაცეს და ის სოციალურ ქსელებში ვირუსულად გავრცელდა. ავტორის განცხადებით სწორედ ეს იყო მისი ინსპირაცია ქართულ სპორტულ ლიტერატურაში კიდევ ერთი ნაშრომის შესაქმნელად. აქ არის ის შთაბეჭდილებები, ის ემოციები, რაც თითოეულ ჩვენთაგან გადაგვდა ევროპის ჩემპიონატის მსვლელობისას. რა ვიცი, მე უბედნიერესი ადამიანი ვარ, რომ რაღაც გარკვეულწილად რაღაც თანამონაწილე ვიყავი ამ მოვლენის და წიგზე რა შეიძლება ითქვას. ალბათ მხოლოდ იმას ვიტყოდი, რომ ქართულ ფეხბურთზე ერთით მეტ წიგსაც ალბათ ავიტანე. ეს ფრაზა იქცა რაღაც მოტოს საქართველოს ნაკრებისთვის და მთლიან თანამედროვე ქართული ფეხბურთის, ისევე როგორც ვთქვათ, წარსულში ასევე ცნობილი ჩვენი კომენტატორების, ბატონი კოტე მახარაძის, ან ვთქვათ კიდე უფრო ადრე ბატონი ეროსიმანჯგალაძის მიერ ნათქვამია ესეთივე ფრთიანი ფრაზები. დღის სხვა სიახლეებს გაიცემთ ჩვენ ვებგვერდზე rusavi2@j, kurieriki gemshidobebat 9-მდე. დროებით.